მოგესალმებით. წამოვწიოთ მოკლედ თემა, ისევე პოლიტიკური თემა. გავაანალიზოთ რა მოხდა და რა იქნება შემდგომში. ანუ მე გეტყვით ჩემ მოსაზრებას და თქვენც თუ ეთანხმებით, არ ეთანხმებით, თუ თქვენ მოსაზრებასაც დაწერთ, კარგი იქნება. ან ჩაწერთ, რა ვიცი, ვიდეოზე და გამოაქვეყნებ. საინტერესო იქნება. ყველა მოუსმენს. ესე იგი, რა ხდება? Ну, სამწუხაროდ ქვეყანას ასე ვთქვათ, ქვეყანა დადგა პატარა პრობლემის წინაშე, რომელსაც კორონავირუსი ქვია. დავაკვირდეთ ახლა, გავაანალიზოთ რა მოხდა. როცა ეს კორონა შემოვიდა ევროპიდან, გადმოირიცხა დიდი თანხას, დაახლოებით 650 მილიონი ევრო. Plus kide sva charitsvebi ipo fondi aris kide plus akhla chvens gvak moifikres sapensio fondi sadats chven tankhas vritskhavt anu es chveni tankha aris da ramodeni mejer kide ipo natkvami ro es tankha miutset am gaqirvebis dros khals daakhloebit 3 miliard laramde იყო შემოსული დახმარება ლარში, რო გადავიყვანოთ. პლუს კიდე მთავრობას აქვს 10 მილიარდი ლარი ხარჯვითი. ანუ რას ნიშნავს? ანუ მათი, ასე ვთქვათ, ну, ჭირდება бенზინი, ჯიპები, მანქანა, რა ვიცი, გარტობა, რესტორანი. Ну, რაც არის ხარჯვითი, კიდე სხვა მომენტები აქვს რა. მინიმუმ 3 მილიარდი ლარის მოჭრა შეიძლება უცებ იმ თანხიდან რა. Da, mazec iqo saubari. Da, axloebit 6 miliardi lari iqris taws. Es 6 miliardi lari ro gaqo 3 milionze qela adamians, vin sakartveloshi tskhoros mokalakes, sheezlo dakhmareboden 2000 lari titos. Modi davanebot am tvkat amati byudzhets tavi da raz dakhmareba shemovida sheezlo 1000 lari 1000 larit mains dakhmareboden თითო ადამიანს. რატომ უნდა დახმარებოდნენ? ახლა იბადება კითხვა, იმიტომ რომ ადამიანს რო ეთქვი, იცით რა, იჯექით სახლში, შეწყვიტეთ ეკონომიკური საქმიანობა, არ მიიღოთ შემოსავალი და ესე დასვის ეს ხალხი მარტი, აპრილი, მაისი, ამდენი ხანი და არაფერში არ დაეხმარენ ფაქტიურად. კი, რაღაცა თქვენს ჩვენ დავეხმარებით, მაგრამ გამახვილეთ ერთ რამეზე ყურადღება. მორჩა საგანგებო მდგომარეობა, მორჩა კომენდანტის საათი, მორჩა ფაქტიურად კორონავირუსი და დახმარება ჯერ არავის არ მიუღია. მეთანხმებით ალბათ, რომ ეს დახმარებაც დროული უნდა ყოფილიყო. არავის არ დაეხმარენ. მარტო რამოდენიმე მოხუც მიუტანეს რაღაცა კვება და ასე შემდეგ. ნორმალური მთავრობა რო ყოფილიყო, უნდა ჩაერთოთ ჯარი, უნდა ყველასთვის თანხაც უნდა მიეცოთ, ყველა ადამიანისთვის. და არა ისე, რომ შენ მუშაობ, შენ რაღაცას მოგცემ და ისიც მერე, შენ არ მუშაობ, შენ ვერაფერს ვერ მიიღებ. ინტერნეტი გაივსო ჯგუფებში, ესეთი განცხადებები ყავს, 3-4-5 შვილი ვეღარ მუშაობ, აგერ ჩემი ანგარიში გთხოვთ, ჩამირიცხეთ 5 ლარი, ვერ ყვებავ ბავშვებს, მე მყავს მოხუცი დედა, არ მაქვს შემოსავალი, გთხოვთ დამეხმარეთ. აიღეს და ჩაკეტეს, ტრანსპორტი შეაჩერეს, ეკონომიკური საქმიანობა შეაჩერეს და თითქოს ხალხზე ცდებს ატარებენ. ესეთი რაღაცა როგორ შეიძლება? რაში დაეხმარენ? პუტინი რო პუტინია, რუსეთში 16 წლამდე 400 ლარია გამოყოფილი ყველა ბავშვზე, 200 ლარი კიდე ბავშვებზე იყო ჩარიცხვები, ვინც არ მუშაობს კიდე რაღაცა ჩაურიცხეს. ამის გარდა არ შეწყვეტილა ტრანსპორტის სიარული, პლუს კიდე ამერიკაში დაეხმარენ 1200 დოლარი დიდებს, ეს დაახლოებით 3900 ლარია უკვე. პატარებს დაეხმარენ 1600 ლარი და ასე შემდეგ. ყველა ქვეყანაში, მათ შორის ავიღოთ საბერძნეთი, 800 ევრო გამოყეს თითო ადამიანზე. მე ახლა არ ვიძახი იმას, რომ იცით რა, უნდა მოეცათ 1000 ლარი, თუნდაც მოეცათ 100 ლარი, კომუნალურები გადაეხადა ყველასთვის, ან ნახევარი მაინც რაღაცაში, ან კვება მიეტანათ, აღრიცხვა გაეკეთებინათ, ვინ არის მრავალშვილიანი ოჯახი, ვის ყავს თქვათ მოხუცი მშობლები, ვინ არის გაჭირვებული და გვერდში ამოდგო. მაგრამ ამის მაგივრად
თქვენ ავერაფერი ვერ მიიღეთ რა. აიღეს ქალაქები, ჩაკეტეს, იქ აშიმშილეს, იქ რაღაც გაუბედურეს ხალხი და ასე შემდეგ და პლუს ეს ყველაფერი ისე გააკეთეს, რომ ექიმების ასე თქვა დამსახურება თვითონ მიითვისეს და შექმნეს ილუზია იმის, რომ თვითონ აი რაღაცა მაგარ ამე გავაკეთეთ, ჩვენ გადავრჩეთ, ჩვენ პირველი ვართ. ეხლა რაშია საქმე? ავიღოთ კიდე მეორე თემა, ევაკუაცია, რო წერენ, რომ აი 15,000-მდე ქართველი ჩვენ ჩამოვიყვანეთ უცხო ეთიდან და ასე შემდეგ. რატო არავინ არ საუბრობს იმაზე, რომ ის ხალხი, ვინ ჩამოყვა ამ თვითმფრინავებს აირზენას, ორმაგი და სამმაგი თანხა გადაიხადეს და 4-მაგი ბილეთში. თუ ბილეთი ღირდა 100 ევრო, გახადეს 400 ევრო. პირველი კითხვა, რატო ახდევინებდით ფულს ხალხს, როცა იყო ევაკუაცია? რატომ თავრობამ არ გადაიხადა ეს თანხა თვითონ? ეს რა ევაკუაცია? ანუ თქვენ ეხმარებით უბრალოდ რჩევას საძლევთ, რომ იყიდეთ აქ ბილეთი, მეტი არაფერი. ეს როგორ შეიძლება ასეთი რაღაცა ადამიანებს გადაახდევინოთ თანხა ევაკუაციის დროს და აყიდინოთ ბილეთი? ეს არსად არ ხდება ასეთ. მე ჩემი მოსაზრება ის არის, რომ ქართველი ხალხი ძალიან ღირსეული ხალხია, ძალიან დიდი კულტურის მქონე ქვეყანა ვართ, ისტორიის და ასე შემდეგ, მაგრამ მე ვფიქრობ, არ იმსახურებს ქართველი ხალხი ასეთ მოქცევას, იმსახურებს ნორმალურ ცხოვრებას, ნორმალურ თავრობას, რა ვიცი, ნორმალურ ხელფასებს, რა ვიცი, ნორმალურ შრომით კოდექს და ასე შემდეგ. და ეს, რა ვიცი, მე უბრალოდ მინდა მოგმართოთ თხოვნი თქვენ, რომ ძალიან ყურადღებით იყავით რა, აი აღარ მოტყულეთ რა, იმით რომ ჩვენ ხელში აი 3 მილიონი ვინც დავრჩეთ აქ, მე დაახლოებით 15 ქვეყანაში ვარ ნამყოფი, მათ შორის ამერიკაში, ისრაელში, რუსეთში, ყველგან არის ქართველი და ყველა იძახის ერთ რაღაცას, რომ ჩვენ გვიყვარს საქართველო, ჩვენ გვინდა დაუბრუნდეთ საქართველოში, მაგრამ რო დაუბრუნდეთ, რა გავაკეთოთ? უვარგისი შრომით კოდექსი, უვარგისი მთავრობა, გაჭირვება, უბედურება და ასე შემდეგ. და რა ვიცი, მოდით რაღაც პირველი ნაბიჯები გადავდგათ იმისკენ, რომ ვეცადოთ, რომ პირველ რიგში ნორმალური მთავრობა მოვიყვანოთ, დავანებოთ აი ამ ქართულ ოცნებას, აი ამ ნაციონალურ მოძრაობას, აი უყურებთ უკვე, რა ვიცი, მე მგონი 10 წელი ამათ კინკლაობას, ის მართალი, ეს ტყვანია, დავანებოთ. მე პირადად ხმას მომაძლევ ლელოს, თქვენი არ ვიცი, მაგრამ რაღაც დადებითი შტაბეჭდილება დატოვა იმ კაცმა და რატო. ბევრი პროექტი აქვს გაკეთებული, მათ შორის პირდება სოფლის მეურნეობის ასე ვთქვათ აღორძინებას, რაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხალხი დაბრუნდება თავის ადგილ-მამულში და ჩვენ გვექნება ჩვენი პროდუქცია. მაგრამ მე არ მოგიწოდებთ იმას, გინდა თუ არა ამას მიეცეთ, მე უბრალოდ მოგიწოდებთ, რომ არ შემოხაზოთ 41, როცა იქნება არჩევნები, არ შემოხაზოთ 5-იანი. მაგ ბიულეტენში იქნება ძალიან ბევრი ასე ვთქვათ პარტია. არ მისცეთ, აი ამ ორ პარტიას არ მისცეთ, იმიტომ რომ ეს არ დასრულდება, ეს кошмари. 30 წელია ეს გრძელდება. ეს უბრალოდ საქართველოს არ იმსახურებს რა ესეთ ცხოვრებას. აი ასეთი მაგარი ადგილმდებარეობა აქვს, ზღვა აქვს, მთა აქვს, მიწა, რესურსი და ჩვენ რას ხედავთ? არაფერი. დაბოგინობენ ერთობიან, რა ვიცი, ეს მთავრობა მეტი არაფერს არ აკეთებს ფაქტიურად. მე უკმაყოფილო ვარ პირადად, იმიტომ რომ გამოხატეს თავისი უსიყვარულობა ქართველი ხალხის მიმართ, უპატივცემულობა და ასე შემდეგ. არაფრით არ დაეხმარენ, აი ყველაფერი გააკეთეს. და რატო არ დაეხმარენ? იმიტომ რომ არ უყვარხართ, იმიტომ რომ თქვენ გიყურებენ როგორც უბრალოდ ამომრჩეველი, რომელსაც მე 2 ოქტომბერში 2 კილო კარტოფილს მიუტანენ და ხმა მომეცი და რამე, მე აღარ მოვტყუდები. ირბენენ, მერე გამოვლენ ტელევიზორში და ესეთ რაღაცას იტყვიან: შე რო ცოცხალი ხარ, ჩვენი დამსახურება, შე რო გადარჩი, ჩვენი დამსახურება, შე რო ხაირს ყლაპავ, ჩვენი დამსახურება და ასე შემდეგ რა. მე ვფიქრობ, რომ ეს მიუღებელია რა. მე მაგათ ხმას არ მივცემ. პლუს კიდე
Rahteba, rato es problemebe, ai agicnit, ha martivat, martivienit, rato auzilebeli, amadzeh mis armiceba. Arts ormoz da ertișem ohazot, arts hutian, taner ce ni bismiere. Tapikrti, traga analize, zan nișnelovanie, simitoro, kentu pikroptro, ai nișneloba, meeting ebzes, iar usarane, nișneloba, ramde nițgina, tiaret, meeting ze. Că nici mai vermiva s-a dat să ceroa. Azi ara acamas. Imi toro meetingi ara pe sara câte sa ira zala care pe am ochiul ichu ire pram. Ara pe. Zali an didim nici nu loba ca arcevneps. Dar ahte bai xla. Rat o aise ti problema cu e cana si agixnet. Dar parlament ce are asormuz da ati adgile. Ai rat o umravle soba, umțire soba. Eu tu cat asiat gilie cutnis cartul oțnebas, ormoz da ati, tu cat național modraobas. An scoa partie, ne bismirs, dava nebotam național modraobas, da, să șem de. Na, tu cat, vigat să-mi șei ta, na, tu cat aseti canoni, romeli, situali, cineps, ce ni girse uli pension rebis, na, se tu cat ugirsi. Pensii, strumele să țigă pe nora sau slars, gazardas. Da, tot cu atât unde ro, am canonis mihedut și am ciro, să am una muso, să ghi, harjuiti, națilis, națilis și am ciro, da, este cu atât gadaut anos pension reps, da, gauzardos pensia, cu atât tot haslaram de pirobitat. Atât cum unde este alian beura pensioners, se tot cu atât Simșilis gan gada arcens. Sașoale bă smitsens ro, upro cota hirseuli pensia conde da, se șem de gda, nel nela, se otcat, se otcat, sașoale bă ecnebatro, upro metiragat să șei dino, nihi don da, se șem de gda, naclebi adamia nihneba, se otcat, cașveri lihelit cu cea și da, se șem de gda. Magram, nahet rahte baroța e datgeba sakmero es kanoni ganihilon vtkvat otsneba tu sva partia romelits umravlesobashi ikneba mosuli da mat ekneba zalyan bevri khma itqvis ro ara chven ara var tanakhma chven ver miwiqebt am kanons ikho kanons mashin igeben rotsa vtkvat umravlesobi ba khmit tsqdeba aso vtkvat 76 khma una iqos dadebiti Da, da, narcheni tu ca tu ar copite, da, mașin mi-e bine am canons. Arșeid leba, ești partii, smohuana, umraule sobași, amitom una mistă, schoada sva partie, psihma, roes, catastrofa, romeli cuca, zelde, bățlebi, ateuli, zlebi, ești una das rudes. Arșeid leba, una ganat zilde, șem de gnaira, tu ca, movide schibat, ono, oțneba, condet 80% ihma, tu ca, pirobitat, condet. Odzdati adgili, odzdati adgili cartul odznebas, lelos condes, tchutmeti adgili, sva partie, tchutmeti, tchutmeti, da, zog sati, zog švidi, da, se șemdek. Ai mașini, kneba, namdili demokratia, mașini, holot, mașini, izrune, stau robot, schvašem, tchvašem. Tkven tu i seve gagzile, tam ormozda ehtis, da, hutis mohazvas. Es ubralot, i se ubedureba smoita, smeti arapers, ra. Da, da, picrti tam, za ga analize, da. Araprit ar še ileba, ro, erti partia movides, umravle soba, nu, umravle sobit, da, kondet, samo zda tchutmet hmaze medi. Ai kartul ocnebas, a, ki medi, ro, is, ori, kilo kartopilit, shvata shori se stanha crashi čirdebo, da, rato ar tako je hmare, mi to ar če u nebi modis. Tanha čirdeba, reklama čirdeba, mtil kalak zahla, gada ačke peben, Televizor și icne, bagamo i hoane ben, sahio beps, moțecua beps, viraceps, vinsahla pulc mise ben, da, au ce ne se var, ce ni se var, ce magrat var, ce ubralo tai, da, mațivari ga, da, ceahe de traga, tu mațivari, araperi, araperi ardeu sig, nahet rasam sahurigak, nahet rahel pasigak, rato magalita tai, Israel și vihavi, da, nahevari teritoria, udabno, mare, argat shorum, da, e mitor normal urim tauroba. Romelit zruna, soplis meorneobaze, halse, da, e mhuela perze. Elementarul e una, e umnebodne, halse, gamogihopt, čuen, karkoe, ultaheps,
სოფლის მეურნეობისთვის მოგცემთ სახს, მოგცემთ ტერიტორიას, დაუხნავთ, თქვენ მოიყვანეთ და ჩვენ ამას შევიძენთ. ეს რასაც ესენი იძახენ, ეს არ არის დახმარება. Ანუ ესენი რას იძახიან, რომ არის თქვა ტრაქტორი, რომელიც ღირს $30,000, ფერმერებს ეძახიან გლეხებს, რომელსაც საერთოდ არაფერი არ აქვს და გაჭირვებაში არიან და თქვენ აიღეთო და ნახევარი გადაიხადეთ ამ ტრაქტორის ფული $15,000 და ნახევარი თანხით ჩვენ დაგაფინანსებთ რა. Არაფერი ამათთან არც ერთი პროექტი არ მუშაობს, არაფერი დაიმახსოვრეთ. Რა ვიცი, გაანალიზეთ ინტერნეტში, ნახეთ როგორ არის სიტუაცია სხვა ქვეყნებში და ასე შემდეგ რა. Სულ მუდმივად ტრიპაჩობა ჩავარდა საქართველოში ტურიზმი. Ტურიზმზე ამიმული სასტუმრო, კაფე, ბარი, რესტორანი, კლუბი, ასე შემდეგ, ყველაფერი გაჩერდა. პლუს მშენებლობა. Ვინ ყიდულობდა ამ ბინებს? ყიდულობდნენ ხოლმე მხოლოდ ემიგრანტები, რომელიც იყვნენ იტალიაში, ამერიკაში, ესპანეთში და ასე შემდეგ, რომელსაც ფაქტიურად უმეტ ეს ნაწილი მუშაობს ოჯახში, უვლიან მოხუცებს, მუშაობენ ოჯახში, ზოგი ტაქსისტია, ზოგი ასე შემდეგ და ყველა ნატრულობს, რომ დაბრუნდეს ღირსეულ და ძლიერ საქართველოში. Და რა ვიცი, ეხლა ესე შდომა და ვაი და ვუი არა. Მოვა არჩევნები, გააკეთეთ სწორი არჩევანი, ესაც ჩემი თხოვნა. ეს 41 და ეს 5 უნდა დამთავრდეს, ამათი ესე იგი. კინკლაობა ის ცუდია, ეს კარგია და ამასობაში ისინი ერთმანეთთან ძალიან კარგად არიან და ჭამენ ჩვენ ფულს, დაიმახსოვრეთ. არიან მილიონერები, მილიარდერები, იმათ ეკუთვნის ყველაფერი და შენ კი ხარ უბედურებაში, ასე ვთქვათ. Და თუმცაც ავიღოთ ახლა კიდე ერთი თემა. მარიხუანა რო დაუშვეს საქართველოში და ის ის რა ვიცი რატო, იმიტომ რომ მოწევს ადამიანი და ბედნიერია თითქოს და ასე შემდეგ. Რა ვიცი, ანუ პრობლემებიდან აცილებენ რა ხალხს, რა მიხვდით სხვა რამეზე გადააქვთ, ამიტომ ყურადღებით იყავით და თუ ეთანხმებით ჩემს, გააზიარეთ ეს ვიდეო და ამიტომ რა ვიცი, ჩემი თხოვნა არის, რომ როცა მოვა არჩევნები, აი ეს რაც თქვენ გაიარეთ ეს უბედურება და თქვენ არ დაგეხმარენ არაფერს, ეს არ დაგავიწყდეთ. და პლუს კიდე, არ მოხაზოთ 41 და არ მოხაზოთ 5-იანი. დანარჩენი ჩემი თავი გენაცვალოთ და დაფიქრდით ჩემს სიტყვებზე.